Ну, ეს მორიგი პროვოკაცია ეკლესიის და ხელისუფლების წინააღმდეგ. სამწუხაროა, რომ შენი მამულიშვილები ამას აკეთებენ. ესეთ ბრალდებულ ადამიანს ცოტა მეტი მორიდება მართებდა. ის ხო ბრალდებულია, ის ხო გირაოთი გამოყანილია და მორიდებოდა, რატო ასე კადნიერად იქცევა? რაშაკურელი და კიდე მასთან ერთად ქალბატონი. აშკარაა, რომ ასე როგორც გატარდა საზღვარი ქვეყნის საზიანო, ჩვენი ისტორიისთვის, კულტურისთვის, ჩვენი ცნობიერებისთვის საზიანო გატარდა საზღვარი, რა მექანიზმი იყო ამის უკან ჩადებული? ეგ გარკვეულ სასამართლომ და გამოძიებამ. ადგილობრივების რეაქცია რამდენად ლოგიკური იყო? ადგილობრივი მან მხოლოდ ბერები არიან, რომლებიც 10 წლების მანძილზე მანდარიან და მათ კარგად იციან, რომ იქ არანაირი საზღვარი კარგადიოდა.